ჩვენ ამ განაჩენს კატეგორიულად არ ვეთანხმებით. Ამის შესახებ პროკურატურის საგანგებო ბრიფინგზე მთავარმა პროკურორმა განაცხადა. ირაკლი შოთაძის თქმით, სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციოში გაასაჩივრებენ. ისევე ინფორმაციით, საქმესთან დაკავშირებით შვეიცარიელ ექსპერტებთან ერთად ხელახალი ექსპერტიზები ჩატარდება. გარდა ამისა, გამოძიებაში ჩაერთვებიან საერთაშორისო უცხოელი პროკურორები, განაცხადა ირაკლი შოთაძემ. Საეჭოთ არ ხვთით სამხარაულის ბიუროს მიერ ჩატარებულ არც ერთ ექსპერტიზას, თუმცა სწორედ იმისთვის, რომ საზოგადოებას გაეცეს ყველა კითხვაზე პასუხი. Სწორედ იმისთვის, რომ დაზარალებულ ზაზას არალიზეს გაეცეს მის კითხვებზე პასუხი ჩატარებულ ექსპერტიზებთან დაკავშირებით, ჩვენ შევთანხმდით შვეიცარიის ქალაქ ლოზანის საექსპერტო ბიუროსთან, რომ ექსპერტიზა ჩატარდება, ყველა ის ექსპერტიზა, რომელიც ჩატარებული არის სამხარაულის ბიუროს მიერ, ჩატარდება ასევე შვეიცარიის საექსპერტო ბიუროში. გადავწყვიტეთ ამ სისხლის სამართლის საქმის გამოძიებაში ჩავრთოთ საერთაშორისო უცხოელი პროკურორები, რომლებიც ჩაერთვებიან უშუალოდ გამოძიების პროცესში.